Când mi-au rebit iar ce am nebiște de gat, cartul mă odsneva, mi-i de psami majoritarul imandat imoipova. Valerii Gelașului Hașuși, Sosovahtangișului Gorși, Gela Gelașului Sirmași. Ratom șevida poliția pe 1 octombrie zgoris mi-au tres arcevne obaze. Tavar i tva Sosovahtangișului pasuheps. Când ați mi-au renat să-l șirahte voda ženevis mola parakebevis odzda mertera unze. Dragi gmebi acus reintegrație s ministrobis candidat spata za care șului când ați mi-au tavar i tva. Tavarkitxoas Sosovahtangashvili upasuxebs aghamishtobis abatnasos da gilotsavt pirvel rikshi gamarjobas romels ushin gaxta ukve tsnobili qvelastvis. Როგორ ჩაიარა გუშინდელმა არჩევნებმა, რა განსხვავება იყო 1 ოქტომბრის არჩევნებსა და გუშინდელ არჩევნებს შორის? Კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. Ძალიან დიდი განსხვავება იყო გუშინდელსა და გუშინდელ დღეს ჩატარებულ არჩევნებსა და 1 ოქტომბერს ჩატარებულ არჩევნებს შორის. ვინაიდან ის დაძაბულობის წნეხი, რომელიც იყო 1 ოქტომბერს, ფაქტიურად მოხსნილი იყო ორი კვირის შემდგომ. ეს განაპირობა იმან, რომ ფაქტობრივად არჩევნები წაგებული ჰქონდა უკვე ნაციონალურ მოძრაობას და ხალხის დამოკიდებულება რეალურად აღიქვეს თუ რა ხდებოდა ქვეყანაში. და ამიტომ ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ ბრძოლაც კი შეწყვიტეს იმ უბნებზე, სადაც მათი მინიშნებით უნდა განმეორებითი არჩევნები ყოფილიყო და შესაბამისად შედეგიც დადგა. Მე ადრე თქვენს გადაცემაში ვთქვი ერთხელ, რომ თუ კი ნორმალური არჩევნები ჩატარდებოდა, შეიძლება ბარიერიც ვერ გადაელია ხა ნაციონალურ მოძრაობას. აი იმავე უბანზე, სადაც განმეორებითი არჩევნები ჩატარდა, ხაშურში, სხვათა შორის იგივე როგორც გორში, დაახლოებით 90%-იანი მაჩვენებელი ჰქონდა კოალიცია ქართულ ოცნებას. Ანუ 1 ოქტომბერსაც რომ არჩევნები ობიექტურ ვითარებას ჩატარებულიყო, ფიქრობთ, რომ გაცილებით მეტ პროცენტს მიიღებით თქვენც და ქართული ოცნებაც გორში, ვიდრე რეალურად მიიღეთ? აბსოლუტურად გეთახმებით. ესე იგი, თუ იქნებოდა რეალური არჩევნები, ისეთები არჩევნები, როგორიც იყო მაგალითად ორი კვირის შემდგომ. Და თქვენ დააკვირდით, რომ სამივე მაჟორიტარულ ოლქებში, რომელშიც სადავო გახადა ნაციონალურმა მოძრაობამ, სამივე ოლქში ძალიან დიდი უპირატესობით გაიმარჯვა კოალიცია ქართულმა ოცნებამ. Თუ კი ანალოგიური არჩევნები, ანალოგი თავისუფალი არჩევნები ჩატარდებოდა ორი კვირით ადრე, ანალოგიური შედეგი იქნებოდა მთელი საქართველოს მასშტაბით დამერცხებით. მაგრამ ხომ არ ფიქრობთ, რომ შესაძლოა ამის ერთ-ერთი მიზეზი ის ყოფილიყო, რომ გუშინ უკვე დამარცხებული პარტიის მომხრეები უბრალოდ აღარ მოვიდნენ ფიზიკურად ხმის მისაცემად, იმიტომ რომ ჩათვალეს, რომ ამას აზრი არ ჰქონდა? ბუნებრივია, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ 1 ოქტომბრამდე იყო არნახული წნეხი ჩვენს კომისიის წევრებზე, წარმომადგენლებზე და გარკვეულწილად დამკვირვებლებზეც. მე შემიძლია გითხრათ ესეთი ფაქტი, რომ თითოეული კომისიის წევრის ყველა ნათესავი ყავდათ შესწავლილი. ყველა ნათესავის მეშვეობით ცდილობდნენ ზემოქმედება განეხორციელებინათ კომისიის წევრებზე. ანუ ახლა ჩვენ ვიცოდით, რომ 13, ზოგადად 13 კომისიის წევრი იყო, 13-დან ფაქტიურად ყველა იყო ნაციონალური მოძრაობის წევრი, მათ შორის ქრისტიანდემოკრატების, ანალოგიურად მემარჯვენეების და გარდა ქართული კოალიცია ქართული ოცნებისა, რომელსაც ყავდა ორადორი წარმომადგენელი. აი ამ ორ წარმომადგენელზე მიდიოდა, კომისიის წევრზე მიდიოდა განსაკუთრებული ზეწოლა, რადგანაც მათ უნდათ, რომ ფაქტობრივად გაეყალბებინათ არჩევნები ჩვენივე კომისიის წევრების საშუალებით. ამაში ჩართული იყო ყველა ის რესურსი, რომელიც სახელმწიფოს გააჩნდა. ეს იყო კუდის სამსახური, სოდი, უშიშროება, პოლიცია, აბსოლუტურად ყველა ძალოვანი სტრუქტურა აკეთებდა მოკვლევას აი ამ კომისიის წევრებს და სხვა მიმართულება მიდიოდა, შანტაჟი ადამიანების, მიდიოდა დაშინებაც. ემა თქვენიცით, რომ გორში ორი ახალგაზრდა გვიცემეს სასტიკად, ესე იგი თავები ჰქონდათ გატეხილები, ესე იყვნენ ნაცემები და ერთ-ერთი ყოველთვის მძიმე ქალაქი იყო მაგალითად. მე ფიქრობ, რომ აი თუ თანაფარდობას ავიღებთ, გორი და ზუგდიდი გადიოდა ერთ სიფტეში, ვინაიდან თვითონ უბნების რაოდენობაც კი თანაბარი იყო, ამორჩევლის რაოდენობაც თანაბარი იყო გორში და ზუგდიდში და თქვენ გახსოვთ ალბათ ის ქვების როლა და ის დენელთა უბნებზე გაკეთებული ესე ვთქვათ სპეცოპერაციები, რომელიც სახელმწიფოსგან მოდიოდა, ადმინისტრაციულ სამსახურში დასაქმებულ დევნილები იქნენ ამაში გამოყენებული და ეს ქმნიდა იმის წინაპირობას, რომ გორში სახელმწიფომ, ანუ ნაციონალურმა მოძრაობამ შექმნა ბასტიონი, რომელიც ერთი შეხედვით აუღებელი ჩანდა. მაგრამ რამდენად ვიცი, პრემიერ-მინისტრიც ხშირად იმყოფოდა გორში, პირადად აკონტროლებდა იქვით არის. დიახ, ძალიან ხშირად ჩამოდიოდა გორში, მათ ძალიან ბევრი პროექტები გააკეთეს გორში იმისათვის, რომ არჩევნები მოეგოთ, მაგრამ ზოგადად ვითარებას ჩვენ ძალიან კარგად ვიცნობდით. ქართველები არიან ძალიან ჯიუტი ხალხი, მათთვის სტადიონის გაკეთებას ან რომელიმე ქუჩის რესტავრაციას არ აქვს მნიშვნელობა, თუ კი ღირსება იქნება შელახული და სწორედ ეს დაამტკიცეს ქართველებმა. ჩვენი გუნდი ამას ამბობდა, რომ ჩვენ არჩევნებს მოვიგებდით გორში,
da Goris raionshi da chvenes davamtkitset vinaidan viqavit zalyan organizebulebi chven ar qvalda iseti tsnobadi figura tvkat rogorits shesadzlebelia iqos iqo Rustavshi Dzidzigori an sva raionebshi tinakhe da shele da aseshner Gubasanikidze magram chveni qvelaze mtavari koziri iqo shtabis zalyan operativuli da zalyan seriozuli da shekruli mushaoba rats shendegebshi tsaisa Vădnesu să tu găcut informația demnil ta umbravle sobam vis mița amărcevnebși hma. Şegaxsenit imasats ro tken gadatsema shi gitkharit rom zustat imat gilebze metki satsakvebi isroles ik chven shedeks vachenebda gavimarjvet metki mubnebshi me minda gitkhrat rom am gamarjvebashi zalyan didi tsvili sheitanes devnileba gorshi arian tsveli devnilebi ase vtkat 91 tsels tsamosulebi khalakskinvelidan da arian akhali devnilebis romelis 2008 tsels omis shedgom gachta tsvel devnilebshi daakhlobit 90%-it gavimarjvet da davamatet akhali devnilebis saerto jamshi 60-65% devnilebis să iau ce întâi. Stori tamana ți gana piroba, is upirate soba romita ți gaui merge. Acum vodit dau brunde tim imizeze riz gamot scușin helahla chatar dar ce unebi esi o meotre sarcevno numeri otri sarcevno ubani coris. Sadat 1 octombrie smaxos rom șevida poliția chaketes qarebi ra moxta ik sinamdulesh. Mă mașin moklet șevedtebi axsna situația rogori iqo informațiebs bunebrivia rogor chveni shtabi aseve naționaluri muzdraobis shtabi qovel tsutiera da qovel saatobrivat igibda da agrovebda shendeg am informațiebs da rodesat daiqo uke ubnebshi ubnebidan informațiis tsamosla mat uke daiqis dajamebi iseve rogor chven bunebrivia da miqhtne ro garkve ubnebze khonda zalyan serioziuli zarumatebloba anu zogadat jamshi ხდებოდა. Ნამისათვის ამ სიტუაციის გამოსწორებისათვის აუცილებელი იყო რამდენიმე უბნის ჩაშლა. რაც მოახერხეს მაგალითად ხაშურში და გორშიც იყო ანალოგიური მცდელობა, ეს იყო მე-9 უბანი, ანუ მერვე სკოლის ტერიტორია, ეს იყო მე-12 სკოლის ტერიტორია და ეს იყო მე-4 უბანი, ჭალის დასახლება არის გორში. ჩვენ შევძელით, რომ მე-12 და მე-მერვე სკოლის ტერიტორიებზე ეს ინციდენტები აღგვეკვეთა, ვინაიდან ძალიან ბევრი ადამიანები ვედით იქ და პოლიციამ უბრალოდ ვერ გაბედა იმის გაკეთება, რაც უნდა გაეკეთებინათ. ამავე დროს მე-მერვე სკოლაში მათ მოახერხეს რომ გადმოიყარათ სწორედ მაჟორიტარის ბიულეტენები, ჩემი შემოხაზული 51-ები იყო გადმოყრილი, ანუ ამ ყველაფრის გაბათილება უნდათ, ანუ იქაც უნდა ჩაშლილიყო უბანი და შესაბამისად ჩვენ ერთადერთი რაც მოახერხეთ მაშინ ის იყო რომ ოქმის შევსება მოასწარეთ. აი ზუსტად ეს ოქმი ვერ მოასწარეთ მეოთხე უბანზე. ამიტომ იქ პოლიცია შევიდა და პირდაპირ მინდა ვთქვა რომ მოიპარა ანუ გაიტაცა ეს ბიულეტენები, რომელიც იქ იყო, ფაქტურად დათვლილი იყო დაახლოებით 556 ხმა მქონდა აღებული და 207 ჰქონდა ჩვენს ოპონენტს და ძალიან დიდი უპირატესობით ვიგებთ. ანუ მათ სჭირდებოდათ ასეთი უბნების ჩასლა, სადაც აგებდნენ. ახლა დააკვირდით სამივე უბანი, სადაც ცდილობდნენ რომ ჩაეშალათ. იყო წამგებიანი მათთვის, ანუ აგებდნენ. ახლა მოგებულ უბანს თვითონ ბუნებრივი არ ჩაშლიდნენ. მითუმეტეს რომ გორში 5000-მდე ჯარისკაცი იყო სამხედრო პირი და სპეციფიკით ზუგდიდი და გორი ამით იცავს ერთმანეთს, რომ კონფლიქტის ზონები არის. Ai am jariscatsebmats ki fora mistes ese vtkat daakhlobit 5000-iani fora konda chvens oponents magram realubashi khalkhis neba aris qvelaze gadamtsqveti da imanats rats ganapiroba ubnebis chashla is iqo rom ai am ubnebis ganmeorebit archevnebshi shemdgom uke natsionaluri mozdraoba shezlebda ro ai am olkhebshits gaiqvanat sakutari kandidaturebi es iqo ertadert mizezi magram ganmeorebit archevneba achvena ro 92%-it gavimarjvet im chashlil ubnebze es iqo storet is pasukhi khelisuflebis და ნაციონალური მოძრაობისათვის რომელიც ხალხმა კიდევ ერთხელ დააფიქსირა ორი კვირის შემდგომ. ანალოგიური ვითარება იყო სხვა მაჟორიტარულ ოლქებში, სადაც ასევე ჩატარდა განმეორებითი არჩევნები, მაგალითად იქ სადაც ვალერი გელაშვილი იყო, ანუ ხაშურში კანდიდატი. რა მოხდა ხაშურში, სადაც განსაკუთრებული აგრესია გამოვლინდა, სადაც პეცრაზ მიიღებდა მონაწილეობას არჩევნების პროცესში? Tu gaps zusti informatsia ra moxta, rastan mkonda sakme. Ris gamot shemdeg uko chashilvat gamotsxada es ubnebi da mains mouziat khelakhali archevnebi danishna. Analogiuri situatsia albat iqo khashurshi be zustat zevmitsevnit ver metqvit khashurshi ra moxta vinaidan. Chven garkveuli problemebit ushualat Goris rayonshi viqavit dakavebuli da bunebrive albat Baton Valeris Gelashvilis ronasats ushualat konda shekheba da titoni iqeba monatsilobas archevnebshi upro meti informatsia ikneba, magram me rats gamachnie imas logaxsenebt. Analogiurat agebnen archevnebs ხაშურში და შესაბამისად ცდილობდნენ რომ მაქსიმალური ზემოქმედება განეხორციელებინათ უბნებზე, კომისიის წევრებზე და ჩაეშალა და მოახერხეს ეს ჩასვლა
განახორციელეს სპეცრაზმის მეშვეობით. ხაშურში ძალიან დიდი წინააღმდეგობა გასწია სასულიერო პირებმა, რომლებიც იცავდნენ იქ მდგომ ადამიანებს, მრევლს იცავდნენ, თავის ჩვეულებრივ ადამიანებს და უბრალოდ ცდილობდნენ, რომ ძალადობა არ განხორციელებულიყო. და როდესაც ძალადობის განხორციელება დაიწყო ხელისუფლება, ანუ იმ სპეცრაზმის წარმომადგენლებმა, რომლებიც იქ იყვნენ, ამ შემთხვევაში უკვე საკმაოდ სერიოზული წინააღმდეგობა გაუწიეს სასულიერო პირებმა და სხვათაშორის ეს მაგალითი იყო გადამდები მთელი საქართველოსთვის და ძალიან ბევრ უბანში უკვე რომ ნახეს ეს კადრები, რომ ესეთი შემართებით იყვნენ სასულიერო პირები, ძალიან სერიოზული ძალების მოზღვება ეგზნეს დანარჩენ საქართველოსთვის, ესე ვთქვა, და წინააღმდეგობა გაათმაგდა, თუ კი მანამდე რაღაცა პროცენტულად გავზომოთ, 10-ჯერ უფრო მეტი იყო ეს წინააღმდეგობა. ამავე დროს ხაშურში მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად პირად ინტერესიც ჰქონდა მიხეილ სააკაშვილს, იცით თქვენ, გარკვეული ინციდენტი იყო მათ შორის და შესაბამისად უფრო მეტი დამაჯერებლობით უნდათ რომ გაემარჯვებინათ ვალერი გელაშვილზე და ხაშური მთლიანად მოეკვეთ, მაგრამ ქართლში ჩვენ ვაჩვენეთ 100%-იანი შედეგი და ვიძახთით, რომ ქართლი თავის საქმეს ეთყოდა 100%-ით, ყველა მაჟორიტარი არის კოალიცია ქართული ოცნების, მათ შორის ხაშურშიც. ბადნასოსო, საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ ხაშური და გორი ამ ძალადობის თვალსაზრისით მაინც იყო გამონაკლისი. როგორ ფიქრობთ, შესაძლებელი იყო თუ არა, რომ მთელ საქართველოში აი ესეთი აგრესიული ქმედებები განხორციელებულიყო და რამ შეაჩერა ეს პროცესი? მე ვფიქრობ, რომ თუ კი მთელ საქართველოში ანალოგიურ პროცესებს ექნებოდა ადგილი, არჩევნების აღიარება დადგებოდა ეჭვქვეშ. მათ გააჩნდათ გარკვეული რაიონები, სადაც ბუნებრივია გარკვეულ უპირატესობას წინასწარვე გრძნობდნენ და მიაღწიეს კიდევაც, ესეთი რაიონები არსებობდა საქართველოში და იყო ესეთი საჯილდოო ქვები, ვთქვათ, ქართლი და სამეგრელო, ანუ ზუგდიდის გულისხმობდა ამ შემთხვევაში. სადაც არცერთ სარჩელი არ დაკმაყოფილდა ქართლის მაჟორიტარობის კანდიდატის. დიახ, ამიტომ თუ აი ამ რეგიონებში მოახერხებდნენ, ფილისტე შეგუებული იყვნენ თავიდანვე, რომ წაგებული ჰქონდათ, ამიტომ გადაფარვა ცდილობდნენ სწორედ აი ამ რეგიონებით, რომელიც აი ესეთი საკამათო იყო და სწორედ ამ რეგიონებში განხორციელდა ყველაზე მეტი ძალადობა. ზუგდიდში არცერთი სარჩელი არ დაკმაყოფილდა და გორში და ხაშურში კიდე უზარმაზარი ესკალაცია იყო ამ ძალოვანი სტრუქტურებისა, ვინაიდან გადამწყვეტი იყო ქართლის ფაქტორი აი ამ არჩევნებში. და მადლობა უნდა უთხრა ქართლელებს, მადლობა უნდა უთხრა გორელებს, რომ მათ ძალიან ღირსეულად შეასრულეს ის მისია, რაც მათზე იყო დაკისრებული, და მინდა გითხრათ, რომ ქალაქში ყველა უბანი მოვიგეთ, რომელიც კი თვითონ ქალაქ გორში და 23 სოფელი მოვიგეთ კიდე გორის რაიონში, იმდენად შემართული იყო საზოგადოება, რომ თვითონაც აღიარებდნენ, აცნობიერებდნენ, რომ ქართლში ძალიან დიდი გადამწყვეტი ფაქტორი ექნებოდა ზოგადად არჩევნების ბედზე და ამანაც ძალიან დიდი როლი ეთამაშა. თუმცა უკვე პრინციპში ჩაიარა საარჩევნო პროცესმა და სავარაუდოდ დღეს გავრცელებული ინფორმაციით 21 ოქტომბერს უკვე შედგება პარლამენტის პირველი სხდომა. თუ გაქვთ წარმოდგენილი როგორც მომავალ პარლამენტარს, როგორ მოხდება ძალების გადანაწილება ამ პარლამენტში? როგორ წარმოგიდგენიათ ეს პროცესი? ძალების გადანაწილება ბუნებრივია, ხლა პოლიტიკური პროცესი უნდა შედგეს ქვეყანაში. აქამდე პოლიტიკური პროცესი არ იყო, ფაქტიურად იყო ერთპარტიული მართველობა. დღეს უკვე არის პოზიცია და არის ოპოზიცია, ბუნებრივია იქნება ოპონირება, ჯანსაღი და ცნობილია მაგალითად, რომ ქართულ ოცნებას სავარაუდოდ სამი ფრაქცია ექნება. შესაძლებელია ნაციონალური მოძრაობაც აპირებს დაიშალოს ფრაქციებად, გაიშალოს პროცესორად. შესაძლებელია, მაგრამ ძირითადი ვექტორები მაინც იქნება ორი, ეს იქნება ნაციონალური მოძრაობა და კოალიცია ქართული ოცნება. ეს არის იდეოლოგიური ერთობა. ხა ნაციონალურ მოძრაობას მე არ ვიცი კონკრეტულად რა იდეოლოგიას მისდევენ, იმიტომ მე სიმართლე გითხრათ, ვერანაირი იდეოლოგიის მიმდევრობა ამ პარტიაში ვერ დავინახე, მაგრამ რადგანაც მოცემულობა არის ესეთი, რომ დღეს ისინი არიან აი ამ პროცენტით, აი ამ ხარისხით პარლამენტში წარმოდგენილები, ბუნებრივია ისინი შეეცდებიან გარკვეული ტაქტიკა შეიმუშავონ და გარკვეული ბრძოლა, პოლიტიკური ბრძოლა აწარმოონ. მაგრამ ზოგადად მე ვფიქრობ, რომ რამდენ ფრაქციათაც არ უნდა დაიშალოს კოალიცია ქართული ოცნება, ეს არ არის ტრაგედია, საერთო იდეოლოგიური ხაზი იქნება ერთეგ. გენერალური ივანი იცვლება ნაციონალურ მოძრაობაში, მიხეილ მაჭავარიანის ნაცვლად ივანე მერაბიშვილი უხელმძღვანელებს პარტიას, რომელიც ამბობს, რომ ისინი ემზადებიან ხელისუფლებაში დასაბრუნებლად. რითი ხსნით ამ ცვლილებას? ვერ გაამართლა მიხეილ მაჭავარიანმა თუ რაიმე სხვა მიზეზია, როგორ ფიქრობთ? მე ვფიქრობ, რომ ყველაზე ესე ვთქვათ ესეთი სახელიანი ავტორიტეტი, ვთქვათ, მერაბიშვილი მიაჩნია ნაციონალურ მოძრაობას და ამიტომ ცდილობს ეს არის უკანასკნელი გაბრძოლება ნაციონალური მოძრაობისა გადარჩეს როგორც პოლიტიკური ორგანიზაცია და ამისთვის ყველა ის მეტნაკლებად ავტორიტეტული ძალა უნდა რომ დაპირონება უნდა რომ ჩართოს აი ამ პროცესში და სწორედ ეს არის ვანო მერაბიშვილის წარმოჩენა აი ამ თანამდებობაზე. მაგრამ მერწმუნეთ, რამდენიც არ უნდა იბრძოლონ, რაც არ უნდა გააკეთონ ნაციონალურ მოძრაობას, მომავალი არ აქვს საქართველოში.
როგორც პოლიტიკურ ორგანიზაციას. Რა შეიძლება შეგეხება თუ უბრალოდ მაჟორიტარებს? Როგორ ფიქრობთ, იქნება თუ არა საჭირო, რომ ცალკე მაჟორიტარების ფრაქცია გაკეთდეს? Ალბათ ამას აჩვენებს უშუალოდ პროცესი. ხა ცოტა რთულია მარჩეულობა ამ თემაზე. Მე ვფიქრობ, რომ უშუალოდ პროცესი, რომელიც წარიმართება უკვე პარლამენტში, ის პროცესი გამოკვეთავს იმ ძირითად მიმართულებებს და პრიორიტეტებს, რომელიც შესაძლებელია რომ განხორციელდეს უკვე აისახოს პარლამენტის მუშაობაში და ვფიქრობ, რომ საჭიროების შემთხვევაში იქნება ყველა ხერხი გამოყენებული ბიზნეს მისაღწევად, შედეგის გასაკეთებლად, ესე ვთქვათ, და რა საჭიროებაც იქნება ამისათვის, ყველაფერი იქნება გაკეთებული. Мы вон дохлобит 15 депутаты аклия картулоснебас имитвис, რომ ჰქონდეს საკონსტიტუციო უმრავლესობა და პარლამენტის მომავალი თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი ხშირად ამბობს იმას, რომ რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი საკონსტიტუციო ცვლილება იქნება განსახორციელებული. Როგორ ფიქრობთ, შეძლებს პარტია, რომ იქცეს საკონსტიტუციო უმრავლესობა პარლამენტში? Თუ ხედავთ ამის პერსპექტივას? Мы ფიქრობ, რომ არ არის გამორიცხული, რომ ეს განხორციელდეს, ვინაიდან თქვენ აკვირდებით პროცესებს, თუ რა ხდება თბილისის საკრებულოში და როგორი დენადობა არის, ესე ვთქვათ, ყოფილი მართველი ძალის რიგებიდან. Არ გამორიცხავ, რომ უახლოეს მომავალში თუ არა გარკვეული დროის შემდეგ საქართველოს პარლამენტში, ყოველ შემთხვევაში იმ საკითხებზე, რომელიც აქტუალურია და რომელიც ქვეყნის სათვის არის ძირეული, მოხდეს საკონსტიტუციო შეთანხმების უმრავლესობის შექმნა ამა თუ იმ თემატურ საკითხებთან დაკავშირებით. არ გამორიცხავ იმასაც, რომ ძალიან ბევრი მაჟორიტარი და საერთოდ ნაციონალური მოძრაობის დეპუტატმა დატოვეს ნაციონალური მოძრაობის რიგები და გადავიდეს ან ცალკე ფრაქცია გააკეთონ, ან დაუშვათ შემოვარდნენ კოალიცია ქართულოსნებს. არ ვიცით მათი გადასაწყვეტები, ჩვენი გადაწყვეტილებად მიმჯერეთ ამ საკითხზე, მაგრამ ის, რომ ნაციონალური მოძრაობის რიგები არ გაფართოვდება, ამაში ერთმნიშვნელოვნად ვარ დარწმუნებული და თუმცა დღეს მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა, რომ ძალიან ბევრი გაერთიანდა მათ პარტიაში და ბევრია კიდევ მსურველი გაერთიანდა. მიხეილ სააკაშვილის განცხადებებმა ჩვენ ნახეთ რამდენად არადამაჯერებელი იყო მისი განცხადებები, ისე რომ ვფიქრობ, რომ ის აი ამჟამინდელი განცხადებებიც არის რეალობას მოკლებული, არ არის ადეკვატური იმ რეალობის, რაც არის ზოგადად საქართველოში და ქართულ პოლიტიკაში. და ბოლოს, ხართ ძალიან ძიმე რეგიონის წარმომადგენელი, რომელსაც ყველაზე რთულად გადაიტანა აგვისტოს ომი და ყველაზე მეტად დაზარალდა ამ ომისგან. როგორც დეპუტატი, როგორც მაჟორიტარი, უკვე ხართ თუ არა გარკვეული იმაში, რითი უნდა დაიწყოთ ამ პრობლემის მოგვარება? როგორ უნდა უშუალოდ კონკრეტულად გორელებს? Ჩვენ გორელებს დავპირდით და კონფლიქტის ზონაში მაცხოვრებელ ადამიანებს დავპირდით გარკვეულ პროექტების შესრულებას, რომლებზეც მუშაობას დავიწყებთ პარლამენტში შესვლისთანავე, როცა ამის საშუალება მოგვეცემ. ალბათ ერთბაშად ძალიან რთული იქნება იმ სპეციფიკურობიდან გამომდინარე, რომელიც ზოგადად შიდაქარს და გორის რაიონს გააჩნია. ძალიან ბევრი დევნილი ცხოვრობს ამ რეგიონში და ამავე დროს იცით, რომ საომარი ზოლი იყო ძალიან ახლოს და უმა ფაქტიურად ქართლის ტერიტორიაზე წარმოებდა საომარი თეატრი. ამიტომ ვფიქრობ, რომ იარების მოშუშებასთან ერთად ძალიან ბევრ პროექტს განვახორციელებთ, რომელიც ძალიან შედეგიანი იქნება ადგილობრივი მოსახლეობისათვის. ეს იქნება სოფლის მეურნეობის საკითხები, ეს იქნება ჯანდაცვის საკითხები თუ სხვა მიმართულებები და პლუს ამას დანგრეული ომის შედეგად გაპარტახებული სოფლების რეაბილიტაცია და იმ სახლების რეაბილიტაცია, რომელიც აი ამ სოფლებში არის, ერთ-ერთი პრიორიტეტი იქნება ჩვენთვის. ამავე დროს ის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც უნდა განხორციელდეს თლიანობაში, ბუნებრივია, მე შევეცდები როგორც გორის მაჟორიტარმა მაქსიმალური გავაკეთო იმისათვის, რომ აი ყველაზე დიდი ყურადღება იყოს აი ამ ნამომარ სოფლებზე გადატანილი, გორის რაიონზე მთლიან და ქალაქზე გადატანილი, ვინაიდან ეს ადამიანები იმსახურებენ აი ამ ყურადღებას ჩვენი ქვეყნისაგან და ეს დაამტკიცეს კიდევ არჩევნებში კიდევ ერთხელ და გეუბნებით, რომ ხელისუფლებისთვის გორი იყო ბასტიონი, რომელსაც ერთ ერთი ოპოზიციური ძალა ვერ უნდა შეცდენო და არ უნდა დამარცხებულიყვნენ, მაგრამ ჩვენ მოახერხა უპირველეს ყოვლისა მოახერხეს ბიძინა ივანიშვილის განუზომლად დიდი ავტორიტეტის გამო. ახლა მე ვფიქრობ, რომ არჩევნები მე არ მომიგია, ხო, არჩევნები მოიგო ბიძინა ივანიშვილმა მთელ საქართველოში, გორშიც და სხვაგანაც, მაგრამ ის რითიც ის მექანიზმები, რომელიც იყო აუცილებელი, ჩვენ მაქსიმალურად გავაკეთეთ ყველაფერი, რომ აი ამ გამარჯვებისთვის ხელი შეგვეწყოთ. მე ვფიქრობ, რომ ქართლელები ძალიან მალე დაინახავენ იმ სარგებელს, რომელთაც გამოც ეს არჩევანი გააკეთეს ჩვენ სასარგებლოდ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. თავარ კითხვას სოსო ვახტანგაშვილი პასუხობდა, რეკლამის შემდეგ პატა ზაქარიაშვილთან ერთად დაუბრუნდებით.
Tavar kitxa sahlo cu pata zakareshuli upasuxeb sagamshtob sebat nebata da kilot saut khart reintegratsiis ministrobis kandidati. Valut, mogelosalo. Da rogors momovali ministri pirval destrebodit Ženevis molaparakebebs. Tanatavshdomarem molaparakebebis gaerodan antitorunenma shekhodris shemdeg gaaketa ganxadeba imastan dakavshebit rom sakartvelos momavalma mtavrobam sakmot pozitivuri signalebi gaaketa Ženevis protsesis ertgulebastan dakavshirebit. Tu shegidzret vitrat ras gulisqmobt da tanatavshdomare. Ჩვენ ახლა იქ ვიყავით სტუმრ სტატუსით და მართლა მინდა ჩვენ ვიყავით ფორმატში რაც ახლა საქართველოში მიმდინარეობს ძველი ხელისუფლება გადასცემს ახალ ხელისუფლებას ნუ შეყავს საქმეში და მინდა მადლობა გადაუხადო როგორც საგანსაკუთრებელ მინისტრს მინისტრის მოადგილეს ისე რეინტეგრაციის მინისტრის მოადგილეს სერგი კაპანაძეს და ირაკლი ფოჩხიძეს რათა მათ ნამდვილად ჩამქცეს რეალურად მე და გია ბოლსკი ვიყავით ან ეს თუ რამე დადებითი შთაბეჭდები ჩამოვიდა ჟენევიდან, რაც უნდა პარადოქსული იყოს ქართულ მხარესთან ურთიერთობებით, იმიტომ რომ მთელი გულწრფელობით, გულახდილობით შეგვიყვანეს იმ საქმეში, რაც ჟენევაში ხდება. მათ შეიძლება ფორმალურად გაიკეთებინათ ეს, დავესვით მაგიდასთან და გვეყურები და ყველაფერი, მაგრამ ყველა დეტალზე იყო ძალიან ესეთი ამოუწურავი პასუხები, არგუმენტები, რაღაცაში მეთანხმებით, რაღაცაში არ მეთანხმებით, მაგრამ მათი მხრიდან გულწრფელი იყო, ეს ყოფილიყო ცოტა ადრე, რამოდენ თვით ადრე და ოპოზიციასთან მეთანხმებით შუბა ყოფილიყო 1000 ჯერ უკეთეს იქნებოდა ქვეყნისათვის მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან მაყოფილი ვარ ქართულ მხარესთან ქართულ დელეგაციასთან ურთიერთობით რა შეიძლება უკვე თქვენს კითხვას ჩვენ კაფეოდ განაცხადეთ რამოდენი პოზიცია რომ საქართველოს არ განიხილება და კაფეოდ ჩვენ პოზიცია იქნება შემდეგი რომ ოკუპაციის მიმართ პოზიციები არ შეიცვლება და კაფეოდ სასახათ ვამბობთ რომ ეს იქნება დარჩებეს როგორც არის და ეს გაგზლდება საქართველოს ტერიტორიალურობის მიმართებაში არავითარი ცვლილებები არ იქნება და ბუნებრივი ეს იქნება თქვია ისე როგორც დღემდე იყო ხალხის ინტერესებში გამომდინარე საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობით ჟენევის ფორმატს მიმართ ნამდვილად დობარის და კაფეოდ გამოკვეთილი პოზიციები გვექნება ჩვენ და ევროკავშირის მისიის სანაკლო მისიის მიმართ კაფეოდ გამოკვეთილი პოზიციები გვექნება. ანუ ეს საკითხებია, სას ახალი ხელისუფლება არ გადახედავს პოზიციებს და მიიღებს როგორც მემკვიდრობით და განაგზოს მუშაობას. გარდა ამისა, მეხუთე პოზიცია, მეშვიდე პოზიცია, რომ ჩვენ კაფეოდ სასახავს სათავართ ჩვენ თავზე ავიღოთ ის განცხადება, რაც ბატონმა სააკაშვილმა გააკეთა სტრასბურგში 2009 წელს, როდესაც სამხრივად ვალდებულება იყო ცეცხლის არ განახლების შესახებ. ამასაც კაფეოდ მხარს უჭერთ. ანუ ეს ხუთი პოზიცია, რომელიც ჩვენთვის პირდა ჩემთვის და როცა თავობა შეიკრიბება თავობის დონეზე, ბუნებრივია ეს არსებობს კონსენსუსი ვიკე ამაზე, ამიტომ თავმოჩინება იყოს ლაპარაკი, რომ ეს ის პოზიცია, რასაც ჩვენ რა თქმა უნდა სასახავ ხარში, თქვია, გავითვალისწინებთ. ამის გარდა რა სხვა საკითხები შეიძლება იყოს? სააკაშვილის განცხადებასთან დაკავშირებით ბატონო პატა, მინდა შეგახსნათ, ძალიან ხშირად ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ მართალია მან ასეთი განცხადება ტრიბუნიდან გააკეთა, მაგრამ არსად დოკუმენტში მისი ეს პოზიცია ასახული არ არის. განვთქვით ამას. Სწორედ ამ რაუნდზე, რომელსაც ესწრებოდით, დაიწყო მუშაობა დოკუმენტზე, რომელიც შეეხება ძალის გამოყენებლობის ვალდებულებას. რა შინაარსის დოკუმენტია ეს პირველ რიგში და ასე ვისი მხრიდან ძალის გამოყენებლობაზე ლაპარაკი? თუ რამდენიმე მხრივ დოკუმენტზე ლაპარაკობთ? ჩვენ სტუმრად ვიყავით და ამიტომ ცოტა არის ყო ჩემი მხრიდან ხარხული იქნება სხვის დოკუმენტზე საუბარი. ეს არის თანათავმჯდომარეების დოკუმენტი. და ტექსტზე ჯობია თან ხელისუფლებამ გამოაქვეყნოს და ხო, ჯერ კიდე ხელისუფლებაში არიან, ვიდრე ადაპტიკება ხელმთავრობა, ანუ რეალ დღევანდელ ხელისუფლებამ თქვათ ასე, მიმდინარე ხელისუფლებამ. იმიტომ რომ მას მათი პრეროგატივაა. მე ტექსტი მაქვს, მაგრამ ჩემი მხრიდან ეს არ იქნებოდა კორექტული, მითხოვე შეესწრებოდა ვიყავი და მართლა ჩვენ კი არ მოგვიყვე ჟენევის პროცესზე, არამედ ჩაქვთეს ჟენევის პროცესში, ამ რა თქმა უნდა დიდი მადლობა ამისათვის. მაგრამ არსებობს ახალ საზღვრები, რაც მე არ უნდა გადავლახო და მიმაჩნია ეს ნორმალურია და რომ მაჯობია მათ ილაპარაკონ ამ ტექსტზე. ტექსტი ზოგადად ეხება ახალი დოკუმენტია ბატონო პატა. ეს არის რაღაცა კომპილაცია, შეჯერება რამოდენიმე დოკუმენტისა, იქ ისტორია გავეცანი, მაგრამ მაინც არ მინდა როგორც ნეიტრალურ მომხარეთ ოქოს გარედან შევაფასო ან მოყვე. კომპილაცია, სადაც თანათავმჯდომარეები მზათარია რაღაც დოკუმენტი გამოქვეყნონ როგორც მონაწილეთა განცხადება, სადაც ჩამოყალიბებული იქნება დამოკიდებულება ცეცხლის არ განახლების შესახებ. კიდევ ერთხელ დაფიქსირდა ამ რაუნდის შემდეგ, ისევ როგორც წინა რაუნდების შემდეგ ფიქსირდება, რომ არანელი პროგრესი დევნილების დაბრუნებასთან დაკავშირებით არ არის მიღწეული. როგორ აპირებთ თქვენ ამ მიმართულებით ჟენევაში მუშაობას? ასე გაყინულ წერტილში უნდა დატოვოთ ეს. მე მგონი რომ მარტო ჟენევით არ შემოვიფარგლებით. ჟენევა ერთ-ერთი ფორმატია მნიშვნელოვანი
salsahat nușul formate, tu progresia, magram, e chance progresia istorarii, sau tu, tau să-ți format ze uoris kvarșile, partaj trevași, misi șeleba din ahal dinamic șetana, tu să ženeva șeikvna, rogori, mistru mardar, ce se sise v formă. Rusia s-a cartolo, rusia s-a cartolo, scopul de ce nu șeikvna ženeva, da, mai ženeva și mihoebat, etel hazat, etel zolat, sored, rusia s-a cartolo sunt etobebi. Anu, e că eset s-a cartolo, hebi aram goniero, sința vides, me goniero, am tipi s-a cartolo, hebi jobia, canhelul iknas an. Abhazul dosul Khareptan Salke, Anda, cartul Khareptan, tu mi-o să-ți gargul gazotul, iar să-mi su, ramodin, nabiji, romicile ba, cu darit certele de daid, zras, temul de tabune, bisakit, hebe, odes, vidre, cer, mi-o e rogos, mi-o moț, o rogos, ministru, bis candidat, da, mi-o ce mi-e bis mi-o sitro, cu tauro bis sitro, da, rikve, ba, mi-o arată, mi-o la parcum, hoce mi-o sahel, ce gerobi, mi-o sa cabinet, așa că rebila, da, ce mi-o sahel, hebe, arga guhila, sa mi-o romci mi-o des, cma, ara corectul, ikne, ba, mi-o gajgă de bărgul tauro bis poziție, tu ce gerarare, tauro bis poziție, arga corectul, ba, ikne, ba, mi-o memita, tenul bis, da, bune bis sakitze, conde serios mugelu, ba, tauro bași, arga poziție, bis, gerdes, arga sa zid, ca uari, arga sa, irikit, gam, ca sa des, გამყარდეს და შემდეგ უკვე მოხდეს საზოგადოების წინაშე არა წარმოდგენა რას ვაპირებთ არამედ ნაბიჯები გადაიდგა საერთოდ ჩემ დროს თურავე მოწოდა სულ მოძრობაში მოც ისინი არაკეთებდნენ ეს იყო საქმე ლაპარაკის ნაცვლად და ჩვენ მართლა მე პირად ვაპირებ საქმეს ლაპარაკის ნაცვლად ანუ როგორც ხვდები თქვენ გაქვთ სურვილი რომ ჟენევის მოლაპარაკები არ იყოს ერთადერთი ფორმატი სადაც მხარეებს შეიძლება თითქმის მე მინდა რომ ჟენევის ფორმატი მე მინდა ახლა ძახმამაღლა თქომია ჩემი ხედვა არის რომ ჟენევის ფორმატი მაინც არ გაცდეს საქართველოს რუსეთის ურთიერთობებს. Ამის შემდეგ შეიქმნა საქართველოს რუსეთის ომის შემდეგ შეიქმნა და ეს მნიშვნელოვანია. საქართველოს რუსეთის კონფლიქტი ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი კონფლიქტია. ჩვენი ოპონენტები ძალიან თქვათ ასე უოპელაციოდ და ახლა უფრო კასას არ ვიტყვი სიტყვებს, აკვია, გვაბრალებენ თითქოს ჩვენ უარყოფთ საქართველოს რუსეთის კონფლიქტს, არ უარყოფთ. საქართველოს ტერიტორიაზე არსებული კონფლიქტები 60-70%-ზე ითვისებს მე თქვენ თეთრშიც მითქვია ერთხელ რუსეთის რუსეთ-საქართველოს კონფლიქტი, მაგრამ რჩება რაღაცაღაცები Rasar sa cartul apazuri, da cartul osuri complicat. Tu ce Tu ce Tu ce Cartul apazuri, da cartul osuri complicat. Mi-au xedat normal urat. Ce vrei? Erti urat, dau cept temperatura sa cartul osuri surte tobe psi, da dau tobe pt mșral naștad sa cartul osuri surte tobe psi. Salge mușe unde moaher hot cartul apazuri, da cartul osuri componente bis se mușe oba. Anu geneva unde dar ce smindat cartul osuri urte tobe psi. Smindat cele bară, magram. Rogosaris, rogosaris. Kiki, unde tu ai format vidri aragua, vidri aha format armugonia, e format udaces. Saka sunt probleme rai, cum am moangria, schop, hoela, tu gidu argisi, format, magam, tot schali format ebi, e skaka mangalitat. Da, aha, e repioșe cum na. Da, da, ucit șanze. Jobie condes, cveli, argisi, vidri arapeli. Deci, ar urgi să-i aduc, iar braca sa-i mușeau, desca ca și cum plasi aduc. Asta e asta, apazesc martul lebitat. Iar format ebi, romanez, muangrie sa ca și cum, da, hei, și cu cea, rusetez, gaulen ebi, apazesc da, sapka toseze. Sa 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 apazesc da, soseps, tavis perspective, tavis momoze, sala parako, moidan, iar tot obiceiul. Rita, ide o promitat, mi-o arată rusetze. Am tot ce am să-l adres, cam o muahtu distanțireba, apazesc da, osebi, sa ruseti sa gar. Razeți să-i vor să-l trăie, într-o rog, matat să arehate, bat guze, să te pci idro, cea huteba ruseta. Ერთ-ერთი პირველი სავე განცხადება რომელიც გააკეთეთ მას შემდეგ რაც დაგასახელეს ministrobis კანდიდატად თქვით რომ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის კონფლიქტები შიდა კონფლიქტებია გაგახსენებთ ეს თქვით შინაგან საქმეთა სამინისტროსთან მჭიდრო თანამშრომლობის კონტექსში თქვით რომ რადგან ეს არის შიდა კონფლიქტები ამიტომ სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან უნდა ითანამშრომლოთ ყოფილი ხელისუფლება ძალიან კაფიოდ ამტკიცებდა რომ არანაირი შიდა კონფლიქტი არ არსებობს და ეს არის მხოლოდ რუსეთთან კონფლიქტი და მხოლოდ რუსეთ და საქართველო არიან მხარეები ნიშნავს თუ არა თქვენი ეს განცხადება რომ მაინც მიუხედავად რაღაც საკითხებზე თქვათ იმისა რომ გაქვთ ერთიანი აზრი თქვენი მიდგომა იქნება მაინც მკაფიოდ და ფუნდამენტურად განსხვავებული პრინციპულად განსხვავებული იქნება თქო უნდა ის რომ ჯერსეთი ამ კონფლიქტებს მაინც ოპერირებას ახდენდა შინაგან საქმეთა სამინისტრო. რეინტეგრაციის სამინისტრო სერტაფს არაკეთებდა. საერთოდ გაგიგია დეკატრ შელაშვილს რამე გაეკეთებინა, იაკობაშვილთან ერთად წავიდა რეინტეგრაციის სამინისტროს საქმიანობა. Და ყურადღება გადატანილი იყო მერაბიშვილთან და იქ იყო სწორედ ისა რა ქვია, მესხელი, რომელიც კონფლიქტებზე ახდენდა, ანუ შინაგან საქმეთა სამინისტრო მართავდა ძირითადად მერე მესხელი იყო ის იგივე იყო უტიაშვილი და ასე შემდეგ, რომელიც აშკარად ჩანდა რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ახდენდა ოპერირებას კონფლიქტებზე. Сахат
თავარი არის ის, რასაც ლაპარაკობდნენ ისინი, არამედ საქმე ლაპარაკის ნაცვლად აკეთებდნენ. აკეთებდა და შინაგან საქმეთა სამინისტრო. Კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ მართლა შიდა კონფლიქტები იყო ესა, თუმცა ლაპარაკობენ, რომ თითქოს არ იყო. Ჩვენ არ ვაპირებთ ფარისევლობას, ჩვენ არ ვაპირებთ თვალში ნაცრის შეყრას. Რაც არის სინამდვილეში, იმაზე არ ვარ ვილაპარაკებთ, ისე მოვიქცევით. Ეს არის შიდა კონფლიქტები და რაც უფრო ჩვენ მივხვდეთ ამ საქმეს და რაც უფრო ნაკლებად გავიტანთ საერთაშორისო დონეზე, მით უფრო ამას მოგვაგორებთ. Რატო არ გაქვს რუსეთ ჩეჩნეთის კონფლიქტი გაეროს უშუალო საბჭოს რა? თავის ასაგებოთ ვერ მიიღებს რეზოლუციას თუ რა? Ანდა ეუთოში თუ არ გააკეთე? Რა, ვერ თავსასაგებოდ ვერ მიიღებს, არ ჭირდება. შიდა კონფლიქტებია. კეთილუნდა ვიდო სააკაშვილმა რაც გააკეთა ის მანკიერი პოლიტიკა ყველაფერი გარეთ გაიტანა. ჩვენ უნდა ნელა-ნელა უნდა ჩავკეცოთ ისევ შეგრძნეთ და ჩვენ და მიხოთ თავსაქმებს. Როცა დაასახელეს მინისტრობის კანდიდატები კონკრეტულად თქვენთან და გურამოდი შარიასთან დაკავშირებით, გაჩნდა ასეთი აზრი, რომ ეს იყო გარკვეულწოდ კონკრეტული გზავნილი აფხაზების მიმართ. Როგორ ფიქრობთ? Არამარტო მინდაოდი შარია, მესამე სამი. ბატონო. ეს ასახადა კაფეოდა, ეს კიდევ ერთხელ მეტყველოს, რომ ხშირად აფხაზების პოლიტიკა აგებული არის პერსონალიებზე. Და ხშირად ლაპარაკობენ სააკაშვილი არ მოსწონთ, სააკაშვილის განცხადება გააკეთა. Თუ მე არ ვეთახმები ასეთ პოლიტიკას, მაგრამ მათში ეს დამოკიდებულება არის. Ანუ თუ პერსონალიებზე იქნება ლაპარაკი, თუმცა მე მინდა რომ ინსტიტუციონალურად ველაპარაკოთ, მაგრამ არა პერსონალურად. Და იგივე კანონის და ძალით, იგივე პარლამენტის გადაწყვეტილებების და ასე შემდეგ, მიხოთ ამისა პერსონალიებითაც გვინდა ჩავკეტოთ კარები, მაგრამ მათ არ ქონდეთ არანაირი აგრესიული რიტორიკა საქართველოს წინააღმდეგ, ქართულ მხარის წინააღმდეგ. ყველაფერი ვარყოფითუნ დარჩა სააკაშვილის ეპოქაში. იტყვია რამე სუუც, უნდა გავახსოვთ ეს ხო სააკაშვილი ლაპარაკობდა. Ანუ ჩვენს მიმართ არანაირი ანუ მემკვიდრეობითობას არ ცნობთ. Ა რაღაც მაგათ მეკუდრებას ვცნობთ იმას, რომ სახრივად ვაღიარებთ ვალდებულებას. თუნდაც იმ განცხადებებთან დაკავშირებით, თუნდაც ტერმინთან დაკავშირებით მარიონეტული აპირებს კიდევ რომ იყოს. ჩემთან ვერ გაიგეთ რა მარიონეტული რეჟიმს, გამორჩული იქნება ეს. იმიტომ რომ ეს ამას არაფერი არ მოაქვს ჯერ ისევ. Dar შედეგი რა არის? Გარდა იმისა, რომ შენს არასრულყოფილების კომპლექსს აჩვენებს დაბოღმილი ხარ, რომ მოგერიენ და ეხლა დამცირებისა და შეურაცხყოფის გზით აპირებ რას? კიდევ უფრო დისაცირებას აფხაზებისაგან, ამიტომ ესეთი დამცინავი და ქვია ესეთი შეურაცხყოფილი ქვია ტერმინები ჩვენ წინ შორს ვწავალთ. ეს ემოციებზე და შენს შემდგარ პოლიტიკოსობაზე მეტყველებს მეტი არაფერი. როცა ადამიანს შეურაცხყოფას აყენებს, ამით თავის სიცოცხლეს აჩვენებს. და არა იმას, რომ ეს ადამიანი ვიღაცა უღირსი არის და შეიძლება იმას ადამიანს ვერ აჩვენებ მის მდგომარეობას, შემდგომარეობას აჩვენებ ამიტომ. ასე რომ მე მგონი, რომ ასეთი ჩხირკედელობა და დაწვრილმანება ტერმინები შეურაცხყოფის მიყენებაზე ეს დრო უნდა დამთავრდეს. ზაქარიაშვილის ამ თანამდებობაზე დანიშნა არ გულისხმობს რუსული ბაზების გაყვანას, ეს გულისხმობს ნდობის აღდგენას, მაგრამ ამ სფეროში იგი მარტო არ უნდა იყოს, უნდა დაвихმართოს ეს მამუკარიშცემ განაცხადა, როდესაც თქვენი კანდიდატურა იქნა დასაღებული. ყველაზე მთავარი მართლაც მიიჩნევა, რომ ეს არის ნდობის აღდგენა იმისთვის, რომ შემდეგ რაღაცა პერსპექტივა ქონდეს ურთიერთობას. აი ამას როგორ აპირებთ, რომ აღდგეს ნდობა ადამიანებს შორის, ხალხებს შორის? Ну, ნაბიჯნაბი. დღეს ძალიან გაყოფილები არიან. სააკაშვილი ძალიან ჩქარობდა და ამიტომ ძალიან საშინელი შეცდომები დაუშვა. აღადგინა სამხედროსეთ როგორც ესეთი სანაკომის პროექტით, კოდორის ხეობაში თავისი წინდა უხედავი შესული დავკარგეთ კოდორის ხეობა, ანუ უამრავი ნაბიჯები გააკეთა სისრაფით. თავს ამბობდა ჩვენ ბევრ დრო არ აგვაქვს, ამდენს ვერ მოვითმენთ. ეს მისი ტერმინებია და ამას შეიძლება ხშირად ლაპარაკი ამაზე. კომპლექსი რაც უფრო ნაბიჯ-ნაბიჯ მიყვები, მით უფრო სწრაფად არეგულირებ და პირიქით, რაც უფრო სწრაფად გინდა მოაგვარო, მით უფრო დაახლოებით იგივე ოჯახში ხდება და ადამიანში ხდება, რაც უფრო გინდა სწრაფად შეურიგდე ადამიანს, რომელიც შეზეგაბრაზებულია, მით უფრო იწელება შერიგების დრო, ადამიანო მომწიფდეს შერიგებისათვის. ასევე კონფლიქტებში ჩვენ უნდა ნეთი ნაბიჯი გადავდგათ, შევამოწმოთ რეაქცია, შემდეგ მეორე ნაბიჯი გადავდგათ. ამიტომ ხშირი შემთხვევაში ნაბიჯი და ნაბიჯამდე საკმაოდ დიდი დრო არის, რათა მოხდეს ამ ნაბიჯის სერიოზული აღქმა და დაჯერება, რომ ნაბიჯი სწორად გადგულია და გუსმად გადგულია და არა თვალსასახვევად და თვალშინაცის შესაყრელად. ამიტომ კონფლიქტები ამიტომ იწელება დიდი გზე, დიდი თორ თუმცა შეგით ნაბიჯები ცოტა არის, რათა მხარეები დარწმუნდნენ ამ ნაბიჯების გუსფელობაში. ამიტომ მე არის უამრავი ნაბიჯები გადასადგმული, ჩემთვის თავი ემოციონა არ არის აფხაზებს და ოსებს აღარ დავაჯერო. ეს მნიშვნელოვანი ემოციონაა. თავი ემოციონა ქართული პოლიტიკის ჩამოყალიბება, ახალი ქართული პოლიტიკის ჩამოყალიბება, რათა ვაჩვენოთ მე რო გავალ აფხაზებს და მე არ ჩქარობ აფხაზებს. მე ჩქარობ უფრო ქართულში და ქართულ კონტექსში რაღაცაღაცების შეთანხმებას, რაღაც კონსენსუსამდე მისვლას. მე რო აფხაზებს გავალ, მე რაღაც ახალი უნდა გავედი, არა ჩემი მოსაზრებებით, არა ჩემი განცხადებებით, არამედ საქართველოს თავრობის ახალი პოლიტიკით. ვაშო ჩვენ ეს ნაბიჯები უკვე გადავდგით. მე
Tavisupali var, bevr mokmedebebshi, rata taurobas sheutanxmo, nabijebi, da shemdeg es nabijebi gadaidgas to kartveli khalkis mandatia, arsebitas sva nabijebi gadaudgat vidre Saakashvili amas aketebda. Amitom rotsa ki rogots ki chven shida konsensus miwaghtsevt, chven shegvizlia abkhazebtan gavde utkhas, chven suga gavaketet. Me ar minda chveni nabijebi mimuli iqos abkhazebta shetakhvebaze. Amitoro isits kulash aitseben. Ekhla chota pragmatikulobits unda viqot. Nemirchevnia Israel cheleba gavaketo chven tsalke, gavaketo chven tsalke qolgvari tu gid abkhazebtan, tu gid saetars organizatsiya shetakhvebit. Tu risaketo tsalsakhats var chven, modi gavaketo tsalsakhats chven. Rata vachrob sofliyos, ro tsulebebi dadgari, imitom ro abkhazebi ibzodnen, ar rusebi itkhovden. Tsulebebi dadgari, imitom ro kartveli, kartul sazogadoba sheitsvala, kartul taroba sva da isini tvlian saqirot sakartvelos sakhmtsibos interesebdan gamomdinare, abkhazi khalkis interesebdan gamomdinare, osi khalkis interesebdan gamomdinare, tvlian tel sakhmtsibos interesebdan gamomdinare, gadaidgas tsordes nabijebi. Anu nebaqoplobiti unda iqos aset tsulebebi aset Rătcomod. Tavar kitxvas pata Zakareishvili upasuxobs, batno kakha arkoniat arasdros abkhazchi chasulis problema, uko ministris rangshi tu apirebt soxumshi chasulas. Arçkarop. Sau cum s-a problemat paranseara, tavisavat, echla mero movin tomo, arasorotic neba, abat, magam, tavare sararistkes, tavare activiliști mușeobatkes, tipilisti politica șeițvalus, ata, sohuși, magat, imagine, tu abhaze bi abtchoven, ceasulas, magat, da, arčavide, tu abhaze bi abtchoven, ragat, utetobe, molaparake, sanda, dialog, miar unde odhovo. Ce, unde ne sacago, gasaketebeli, salhriuat. Rom, sulara uțilebil matragasakhebi sheutakhvot. Mudimot uqavdes, iseni ratqomobda tashar dabikraben da, sakvia, axtasebuli, sakvia, aris adeqeb laparaks esra mangari gundi movidao. Magram ar tsudi aunda tkon, ver tsudi vel unda tkon. Ranapichebs gulisqobt konkretulat, ras tkon unda gadadgat ar sheutakhmot abkhazebs da ikneba urive mkharis. Magram nebisnishum es shemtkhovash es nabijebi unda iqo shetakhvuli sakartvelos tsarobastan. Ho amitom znelisa magalta digive usaptkhovebis aketkhebda gamomdinare da kvia. Uamrav iseti Da, grobile, m-am gândit, criminalul s-a cmebit, s-a dat sisini, m-a tabi. Arabat abhazul, osum harezel, parecă te digui, am spus, te digui, te mebi, economicul s-a cmebit, economicul na nabijebi, socialul s-a cmebit, nu am vrut s-a cmebit, mi-am hășit mila parakia, tavizoze, problema arconia, s-a zgodat baze gasul. S-a zgodat la armii, dar m-a zgodat la paragirato. Pentru că ce mi adrindeli, expertii s-a dat sau bari, și le bahmuli, o sucui, rogul, taurobis poziția, dar cel care are să taurobis poziția. Ca să gebie, magram, tavari funcția, albat cu gansa zruliga, cu toate sa ministru, cu toate cu trom, principiul este tavis funcția, suera zrulept. Rogor hedat, sa ministru, funcția, rogor hatrule pe unde am fost. Cueni sa ministru, unica luria, am tipi sa ministru, s-au plios și zăcui terat, cueni sa ministru, armateba, arare, dar damu că de buri și de cartul consensus. Ce mneri tipi sa ministru, armateba, damu că de buri, emoții n-am dreptul, ris. Tan consensus. Anu, ce nu vrei, cartul este vermogoare, situația, dar cartul care nu debulobit, ca să catolos, constituit, vermogoare pe complex. Și asta mai zice, ce mi-ți armate bada, ce mi-ți amisus armate bada, sa catolos armate bada, sa bolgea, și am vrut le bitare, dar mucă de boli, consensus, apazeptan da, oseptan, pirulic. Și asta risă tavari sirtule. Am tipis pe sa-ministru, sa garotu sa capul sa-ministru, sa garotu sa capul sa-ministru, sa armate bada, dar mucă de boli, sa sahem ți poeptan, nu te tobe, ma gramic, sa ia tașul sa martali mai țar se bobs, sa da scuola sa sahem ți poebi, valdebulier, i tamașoni, sa ia tașul sa martali sa da, urte tobe bist, tamașit sa sebi, cem ta narane, tamașit sa sebi era se bobs. Chiar da, apăsăm și oricare nari setor să mărtăli arăgiulurile. Chiar obiul triuri, uite tot bebe celeba da da daaba vitareba da, este temperatura ze gagaciro. Am văzut obiul cu mușoaba săciro, da obiul cu nabijebiz. Gădatgma atonova, jeram nabijiz. Gădatgma și unde chemoți bărbăda solodicra gădatgul da. Iți nabijul nu gădatgă sau riscabil, factori cos minimumi. Sunt orga moritzca. Magi este riscii, este nabijul nu gădatgă ro, ucanașe magi bunde. Am văzut săciro, mudmivi consultatii bine. Rugos taurobașe șignit, este Ersaitașul sau organizația Eptan, da. Ce mi-ar trebui, ori mi-ar trebui, sagariu, da, sa-și nou, sagariu.
Gareoși, se ghis, unde e Tanam Șoulo, Eurointegrații s-a ministrul Sanda, s-a grosat cu s-a ministrul Stan, s-a și nouă și chide, și negasa cu s-a ministrul Stan, o uită de gasa hlebi s-a ministrul Stan, am categorie s-a ministrul, romele bici, ghibe, am ușor, mă gândesc, că Gianda s-a și chineva probleme. Procuratura cu cirdeba, imitor, beuri, s-a scris, s-a mai bizar, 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 s-a Cer erti, mere mi-ore, mere mi-same, am o sobă și cu ecana unde dat găs pexe. Holbori a pazem să mi-i bizgareșe. Nu dat găs pexe, normal, nu s-a cutrebi să apetri, iată mi-o plebe, s-a samartorial unde e cu sanu. Cuen, mi-o cum e de trei, dacă s-a nabice, mi-a mai dus unde, cu ecana i-a sule botis matfalși. Are marto za care e șuilia, situazian, cuia, cuia, romeli mi-a scoa ministri tu, premier ministri, normal, ure de mian, tavisa, dar agresuri. Are mat cu ecana dat gă, normal, ugzaz, dar cu ecana câteva mii de oli. Abhazebi de osebistuis, Marta Sakatoluari, mati culturis nacili, mati identobis nacili, iar rusuli. Aramet cartofi cultura, mati identobis nacili. Și asta bamisat, izeni, acum prom șuidați că zdobel tau, zdobel ruseci. Ruseci sunt trebuie de iar, lito caucaski naționalnesi. Dar Sakatoluari, se iar iar. Osi de Abhazi, romeni, mainz, aher, heb, sakat, filiș, ceamosul, dar cartofi care zgad mosul, sara, izeni, acum ar zdobel tau, sunt trulgaremuș. Și asta bamisat, maximum tunde gauxnat, ola perirata, maximum tunde mati, suli cartoloba, cartoloria loba. Și asta zali în concretul pretenzia condat, mația cartofi mimartrom, cuen. Vucrit mat scăzase Europei, scenta vubit scheptrom, prometat. Eu sunt absolut samartiliani, mi-e sama sa odorul, sa capul. Raunda șețualut. Ai mandra unda șețualut. Nisem dus în școală pe care unde gaiți la zai mitrom, X-a leboru, abadamene, pe Europa și Mogzarul, sam, humanitar, sa cât trebuie să gamo, sa cuna loba e kneba, canat leba e kneba, ce helia mașia unda șeușalut. Maximum unda mihune, racili, racul, prometi Mogzarul, pe Europa și mitrom, mihune, pe integrații zalas. Eurocaușiri zalas, eurozalas, saierto Europul economicas. După cum mi-aș bia, dacă ansoi bai, ruset sada, eurocaușiri șoris. Ce nu cătau tramat, carebs, eurocaușiri sakem, ce nu bizgat ruseti sakem. Anu am hrivat fundamentulat șețuit politica. Ar se bita toșei tualos politica, anu ce nu de maximum otvețadot, rom iseni mohtnen, upro eurocaușiri, Europa și vidre ruseci. Tiksa zarceva nigo, Ruseti tu, Europa, unda, kratki de vas, heliro, Europa și gadavagdot vidre, Ruseti i culen. Rachel, mete ahal gazon, ce au vedea Europa și rata, i kena, șele basidan, șele boci, șele otrosi se, conde separate sunt leazre, mi bagam, o să sucă economia Europului azorne. Visați cum e visom, sabhazeps, Europa și Chadian, mai în Chadian, sau loben, ima sus hone razorne, ba, vidre, ima bhazeps, om lebiți, arian, ceașeni, lian, bhazeps, și martu, dar Ruseti i bogzau robe, Ruseti sau loben, a Ruseti i-a tocat sa gagul sa kmianoba. Îmi se trebuie. Mă gândesc, cât coaie vodă spune, va pierde tu, va pierde tu, ca ocupas. Dar mă tot met cor, va pierde, am ocupația zemele, ai gât, ocupație ce n-am de gheare. Mi-o timi să-l spun, pasuh iar mi-e găsat, spatul unde o dat. Mi se molodini scolat. Mai întâi agora și îndec, sa helice pleba ca să cote gul, dar tot mai gheare mi-e zezim. Tot ce mi-e gobar, mai întâi, dar pe problema ar contarom, cu ea, gust, seri capana, zhisul de moimce, cola pe momi, cola pe gaigo, ce mgan. Asta e și el, mă cuțit cu gheare mi-e zezim. Pata David Azia, absolut la parcă, mi-e probleme pe politica și dar ce, sa ca titim timbos, am tot, cola pe situ. Magram, paramizez gane smolodne liho, kitche, a amtom, kitche, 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 apiratul gaukmebas, capiotul gaukmebas, arva pirept, canonis, ocupirebul, teritoriul psev gaukmebas, toveb, rogus canons, ise mi sahalco debas, mașina sa, ce e, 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 magram, ce e, ce e, ce e, ce e, ragaț poziție, ike de gamom dinare. Să ce lucru bătuar de câteva. Arane ridia pixiro, aricada, o șevarde, sa ministru și da, avicos, canonida, șeuțolo, amisararis, șegoș, nishăs, șeuțuit, canon schiere, constituție unde șeuțolos. Bățalea pe care unde șeuțolos. Macioris canonii ocupirebul teritoriul pe șesahem, imșem tu is, n-am dulat hășeguișlis, rata mocte, deizolația.
Abhazetisa da Sabkhatsos Svetis da martebosakhleobis da de okupatsia. Es kanoni okupirebutetobis shesakheb. Suotsa su memgoni ari kanoni aris martas okupatsiis shesakheb. Anu chven tito khels uqobt Rata este halchi, nu ne ocupăm de bune, buseți scolidan, da, gumina de nicta, ochraudem, da, aricada gușulet. Am sied, da, el canunda. Mi-ar mi-de iseni, gumina de, mi-de iseni, tau spale de mine, mi-de iseni, sakatoluari, mati, șuebis mongruli, da, șuenul de mohachniot, mati, gamosavali, zebna, sakatolosken, da, sakatolul de rus, europisaken. Văd nu pata, abhazetis de facto președinte Gamo Ehmaura, Sakartvelos Khelisuflebis tsulebas. Man ganatsxada, tu kartuli otsneba imashim dgomareobs, rom Sakartvelos daubrundes abhazeti, mashin es iluziuri otsneba, kholo tu kartuli otsneba mdgomareobs imashi, rom kheli moetseros samshidobo khelshekulebas, mashin amaze molaparakebebi shesadzlebelia. Ra pasukhs gasemdi. Nu, jobdes are tkva, magam am dagde arpli ara, aba ra unda etkva. E chulebri ambavia. Bunebrivia am rangis politicosidan, da, hulebit, am tipis ganshadebas unde elodoi, mi-a rog, ce-i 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 Vila parake pe politica ze, dar au fost politica. Sunt rom, ce mi-am voluba, se kneba, da. Nu că tu ai voluba, jurnalistul ze, politologul ze, se kneba, gamohsna, zakareșuli, zakareșuli, risit ca un doda, a când gamohdi. Am de hasbe, va pase de schwebs. E hla, ucus schwebs, am pase ben me. Asia tu si, asia se va încoabiți. Is am porbit, rahat sahat sebs i beweps. Rahat sahat distanțireba sahtes. Es carge reacția. Este că este reacția, e mazerul masă și eșinda, rahat sa cat sebis. Ce ca tu șeui sau drisi și eșinda, bă. Deci, rugăte, ce o să zic, mă auzi, să dăm ians, unde șeui sau lu, este să zic, reacția, rahat sa zera, anu, ce unde șeui sau lu, raz de contra reacția, ancops. Am tot să normaluri. Sulora pliare, tu, upro, am un pic, este să reacție, că nebuta. Maga, nebis mei, gamovlena, este reacția. Am tot, șui dați hanarat, unde au curebdet politicul sebis, canțha de bebs. Tavoria, rasa că te beniseni, rogor boi cu sevier. Am tot, me, am canțha de bebs, ar ce m-aș putea dați alpări, mosaludin liho, normaluri liho, unde gamnodut, am realobași, am regim și mușeobab. Tavoria, rare susebie, ca pazem, da mă gândesc la pisacând, arapeni resursul meu catarat. Ise nic nebia, n-a sakatoloși, a ruseci. Ce ne-am uțana, sakatos am uțana, ro, rasce liba strapat, vaciul de gascove. Putinis Ruseta da, ragat Sakartvelos shoris. Am de hasmat cu darcebani. Putinis Ruseti, Sakashuli Sakartvelo. E dasul de pirul octombers. Proctomii de aici, Bahar Sakartvelo, maga ger. Iseni, ce e dat, Sakartvelo? Mi-am tot cam tam am adăpt, apiot mi-a zis, hma, ahal Sakartvelo. Iseni, am ahal Sakartvelo, e dat, ger. Am de ce e dat, nahut, aci liba, sapat, mat, ahal Sakartvelo, rata suțota, procesi gavacir. Te da, hlob, digaus, osa șeful, binașida, ahbuacir, abazanid, scala iureba. Și ți-a schuarț, men, ger, o cansketa, ho? Pirul octombers, o cansketa, e cheta. Ce nați, da, uite, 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 ca daici când am tipis ganschade bisanda cațum de bian, dar acas momenti cauți deba surul ce o dată la parake bisă, ai rostul cauți deba surul ce o dată la parake bisă, ce nu zătu da vicot, axali politici te mată, ara la parake te gavi, dar am să cum ai bide gavi te mată. Talenti de mătulva. Mătulva cu el. Tavar kit xos, bata zacarei șulipas copdam, mă xualam de gemștob, bidem șudobie gamizgi surubte.